ჩვენ საპატრიარქო არ უნდა გმართოს. არც ეკლესია უნდა მართოს ხელისუფლება. მართული ეკლესია საშიშია. გარესაფრთხების პირობებში მithumets. საპატრიარქოში დღეს რუსული გავლენებია. ხელისუფლება ამით სარგებლობს. საპატრიარქო ებრძვის თვითმართველობას, თანასწორობას, თავისუფალ არჩევანს. ასე ევროპის სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. ეპისკოპოსები მდიდრდებიან ბიზნესით და ბიუჯეტის ფულით. ხელისუფლება მათთან გარიგებულია. ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ეკლესია. დამოუკიდებელი თვითმართველობა. ამიტომ უნდა შეწყდეს საპატრიარქოს ბიუჯეტიდან დაფინანსება.